როგორც იქნა თბილისი კიევს შორის მიმოფრენა დასრულდა და ორი შემსრულებლის ერთობლივი ნაღვაწიც დღის შუქზე გამოდის. Music Box-ის მაყურებელი ლილუ ვეგას და ქართველი მასტერის დუეტის გადაღებებში ცოტა ხნის წინ ჩაერთო. მაშინ ვიდეოს ბექსტეიჯი შემოგთავაზეთ. So now we are making video. We are shooting it. ამჯერად უკვე პრემიერის შესახებ გაგანდობთ. კლიპი მზადაა თბილისი კიევს მაყურებელი ამიერიდან Music Box-ის ეთერში იხილავს. Можно я отвечу одним словом? Офигенный. На самом деле, он получился и душевный, и очень красивый. Работала очень профессиональная команда, поэтому там очень красиво выставлен свет, красивые декорации. Ძალიან მაგარი პროფესიონალური სტაფი მუშაობდა მართლა, აი ესეთი რაღაცები ვნახე, რომ აი თითებზე რომ დამიწყეს გრიმის გაკეთება, მეთქი მივხვდი, რომ ვა, მასტერ სხვაგან ხარ შენ უკვე. შეგახსენებთ, რომ უკრაინელმა შემსრულებელმა და რეპერმა ერთმანეთის სოციალური ქსელის მეშვეობით გაიცნეს და ერთობლივი ნამუშევრის შექმნის იდეაც ასე დაებადათ. სიმღერა ორ ქალაქში პარალელურად ჩაწერეს და შეკრეს. რაც შეეხება ვიდეოს, ამ უკანასკნელის გადაღებები თბილისსა და კიევში მიმდინარეობდა. მართლა დავფრინავდით, იმიტომ რომ ბევრი ჯერ მოგვიწია ჩასვლა ჩამოსვლა. რაღაც კლიპის რაღაც ნაწილი აქ გადავიღეთ, ძირითადი ნაწილი გადავიღეთ კიევში. Картинка очень современная. Те, кто видели клип в Украине, говорят, что он очень европейский. Очень интересно услышать мнение грузинских зрителей, но я думаю, что он тоже понравится. ილუს თბილისში პირველად გასულ წელს ვუმასპინძლეთ. მაშინ ქართულ ბაზარს ზვერავდა და ჩვენთან დაკავშირებულ მუსიკალურ გეგმებს აწყობდა. პირველი ნაბიჯიც გადადგა და ქართულ შემსრულებელთან ერთად ჩაწერილ დუეტს უკვე ქართულ მაყურებელს სთავაზობს. Над видео работала команда. Там есть и мои идеи, да, есть идеи моей команды. Поэтому я бы не зациклилась на одном человеке. Это командный результат на самом деле, начиная от песни, заканчивая видео. И если у нас все получится, то это нужно поставить плюсик всей команде. Тбилиси Киеви, ასე ეწოდება სიმღერას, რომლის ვიდეორგოლიც ჩვენს ეთერში იტრიალებს. სხვადასხვა ქვეყნებში მცხოვრები ორი ახალგაზრდას რომანტიულ ისტორიას ლილუ და მასტერი გვიმღერიან. მალე დუეტის პრემიერა ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ უკრაინულ რადიო სადგურში შედგება, ხოლო მოგვიანებით შემსრულებლები ნამუშევრის რუსეთში ჩატანასაც გეგმავენ. ფაქტია, რომ თბილისი კიევის რეისმა კარგი შედეგი გამოიღო და ამაში დარწმუნების საშუალება თქვენ პირველებს გექნებათ.